Aha, schöne Modelle. So gut, wie im Kraus gesehen. Adlova, Adlova. Arapisse. Και μου σου λέει και με ρε μου χωρίς δεν είχε τυχό. Ή, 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 ზამთარში გამოდივარ მე იუსტიციის სახლში ვარ ხოლმე მე შევალ ახალბაღში დაქალი მიყავს ერთი დალი ქონიაშვილი და ურეკავ ხოლმე იმას მოდის და ესე ვატარებ ჩემ სიბერის წლებს საერთოდ მე მაქვს ჰაერისო კომარიშობა და დაავადებების გამო გადავწყვიტე რომ ახალბაღში წავსულიყავი ექიმმა მითხრა რა შეიძლება ფეხითი არისო და მეც ეგრე დავდივარ და იმის გამო რომ ჯანმრთელობა არ მიწყობს ხესა მარტო შემიჭრა მაქვს და ეგენი მაგრამ მე არა არა იყოს რა მაინც უნდა დაკარგო და იძალა ახლა დავამთავრე საკონსერვო ისა სოფეზე ღდულედი საშუალო სკოლა კარგი ნიშნებს ხათაშოს მათემატიკა მეყვარდა ძალიან ავდი ხი და ჩავაბარე ის არის გორში საბუღალტროს დავამთავრე საბუღალტრო მე ხელ ხომ და მემუშავა და წამოვედი მე დავიწყე საკონსერვო ქარხანაში მუშაობა 60 წელს 60 წლიდან 95 წლამდე მუშაობდი საკონსერვო ქარხანაში ხელფასების მაში ხელფასების რა ისე ბევრი რამე დავამთავრე ქარხანაში რომ მუშაობდი კვალიფიკაციაზე არ მიდიოდნენ მე როგორც მარტო ხელი ორჯერ ვიყავი რა ვიცი ესე კერავდი ზედაქტორი ვიყავი კედლის გაზეთზე, აგიტატორი ვიყავი. 9 დიპლომი მაქვს იმიტომ ვიძახი. ზედაქტორი სადი? ხო, კომკავშირის ბიუროს წევრი ვიყავი ქალაქომში. რა თქმა უნდა, ეხლა ოჯახიც მინდოდა ყველაფერი, მაგრამ აი რა ვიცი, ვერ გაგჭი მაგაზე მისვის. ალბათ ბედი შემავიცარ. მიმწამს ეს ბედი. რა ჩოდნა არ მაკლდა, გამოცდილება არ მაკლდა. შეხედულობითაც არ ვიყავი მაინც და მაინც საშუალო ვიყავი ყველა ყოველთვის უყვარდი მაგრამ მე არ მომწონდი არ მომწონდი აი ალბათ სურვილი მინდოდა სწავლა უმაღლეს 3 წელი ვაბარი მათემატიკურში და ხარაურს მოთხოვე ნაშრომი რიეძე ხო ერთი ის არის ხოლმე და ერთმანეთს გადავიწერე ზოგმა შემოწმე ზოგმა იმაც სამები ეწერ და მეორე მიწერ მეორე წელიწად ჩავაბარე მე და საბუთები რო შევიტანე შულო ლაპარაკს ვეჯავრე ხომ შენო კიდიაბარე მე ვთხარი მანამ არ დავამთავრე მათემატიკურსა მეთქი მანამ არ მოგეშვით და უკვე აღარ გამოდიოდა ვერაიტანო ნაშრომი რომ მოთხოვე მესამედ კიდე ჯიბრი ჩავაბარე აი ეგეთი სამკუთხა პრინციპი მაგრამ არაფერი გამომივიდა ისე რომ ტექნიკუმში შევჭი